გამარჯობა ქალბატონებო და ბატონებო, ჩემო Facebook-ის და არამარტო Facebook-ის მეგობრებო, მე გახლავართ თემურ მიქაუტიძე, ჩემი საავტორო პროექტით ლაკმუსი. დღეს ჩემი სტუმარია სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის დეკანი, პროფესორი, სამართლის დოქტორი ბატონი გიორგი გორაძე. ბატონი გიორგი მოვიწვია იმის გამო, რომ სადღაც ნოემბერში გასული წლის სოციალურ ქსელებში გაჩნდა მისი ძალიან საინტერესო რგოლი, სადაც ბატონი გიორგი ლაპარაკობს დემოკრატიაზე და თხოვე, რომ გადაკვეთილიყავით და ამ ჩემს მოგრძელებულ პროექტში მიიღო მონაწილეობა. ბატონი გიორგი აღმოჩნდა თავდაბალი ადამიანი, არ მომთხოვა განსაკუთრებით დიდი მედია გიგანტური ესე იმიჯი და დათანხმდა ამ ჩემს პატარა პროექტში მონაწილეობის მიღებას. მადლობა ბატონო გიორგი. Da, კეთილი იყოს ჩვენი შეხვედრა და ჩვენი გაცნობა. Იმედია, რომ ჩვენი ეს პატარა ნამუშევარი დღეს წაადგება ჩვენს მეგობრებს. ბატონო გიორგი. ბძანეთ, ბძანეთ. მოგესალმებით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს და მე ვფიქრობ, რომ ის საკითხები, რომელზეც იქსაუბრობ და ზოგადად თქვენ რაც გაწუხებთ, არ არის მარტო ვიწრო წუხილის ობიექტი, არამედ ეს ზოგად ქვეყნის პრობლემაა, ესე ვთქვა და ამიტომ რაც მეც ვილაპარაკებ ქვეყნის პრობლემაზე, მით უკეთესია მოგეხსენებათ პრობლემის გადაწყვეტის პირველი ნაბიჯი, გადაწყვეტისათვის არის ჯერ პრობლემის აღიარება და დაფიქსირება და ჩვენ ამ ეტაპზე ამას ვაკეთებთ, თუმცა და გარკვეულ გზებსაც ვაჩვენებთ რა და როგორ შეიძლება. აბსოლუტურად გეთანხმები, თქვენთან ძალიან სასიამოვნოა ეს კონტაქტია, ეს ურთიერთობა. ხოდი მაშინ გადავალ პირდაპირ კითხვაზე. ბატონო გიორგი, თქვენი აზრით, რატომ ვერ მოხერხდა საბჭოთა კავშირის დაშლისა და ქვეყნის მიერ იურიდიულად დამოუკიდებლობის მოპოვების კვალდაკვალ გადასულიყავით სრულფასოვან დემოკრატიაზე? Მე ვფიქრობ, რომ ამასთან დაკავშირებით ამაში ხელი შეგვიშალა, ასე ვთქვათ, საბჭოურმა წარსულმა, ერთი მხრივ და მეორე მხრივ რუსეთის მეზობლობამ. საბჭოური წარსული, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ჯერ კიდე 90-იანებში ხელისუფლებაში იყვნენ უკვე დემოკრატებად წოდებული, მაგრამ ყოფილი კომუნისტები და დღესაც თუ გადავხედავთ, ბევრი მათი შთამომავალია ხელისუფლებაში, ესე ვთქვათ. და მაგრამ მთავარი რა არის, რომ მე ყოველთვის და ეს არ არის ჩემი აღმოჩენა, პარალელს ვავლებ მოსესთან, რომელმაც 40 წელი ატარა თავისი ერი უდაბნოში და ანუ ღმერთმა მოსესაც კი არ მისცა საშუალება, რომ თავისი აღქმული ქვეყანა ენახა. ანუ მონობაში დაბადებული და გაზრდილი დემოკრატიულ სამყაროს ვერ შექმნიდა, ესე ვთქვათ, და ახალთაობას მისცა საშუალება, რომ ის აღქმულიყო. მოსესაც კი ხედავთ, ამსახურების მიუხედავად არ მისცა მისაშუალება, ხო? ამდენად მე ვფიქრობ, რომ თაობათაცვლა არის აუცილებელი და ეს რომ ჩვენ საბჭოთა წარსულის, ესე ვთქვათ, საბჭოთა წარსულიდან მოვდივართ, ეს არის დიდი პრობლემა, იმიტომ რომ გარკვეულწილად ეს მენტალური ბარიერი ვერ გადავლახეთ. დღესაც არის ხალხი და დიდი ნაწილი, რომელიც მოითხოვს მაგალითად სტალინის ძეგლის გამოტანას და სადღაც დადგმას ქალაქის ცენტრში და ასე შემდეგ, და ჯერ კიდევ მაგალითად სტალინის ბიუსტები სხვადასხვა ქალაქში, სხვადასხვა ადგილას არსებობს. ანუ ეს არის სიმბოლური სახე იმისა, რომ შენ თუ კულტად, ესე ვთქვა, და მოგეხსენებათ, რომ ბიუსტები, ძეგლები, ეს არის რაღაც მაგალითი, სადაც ბავშვი რომ უყურებს ყოველდღიურად, უნებლიოდ ებადება ვინ იყო, რადგანაც ეს იყო, ეს იგი კაი ადამიანი იყო, ან დიდი ადამიანი იყო და შესაბამისად მე მენტალურად მიბაძვა ხდება ამისად. ანუ ჩვენ ეს ვერ გადავლახეთ. რატომ ვერ გადავლახეთ? იმიტომ რომ განსხვავებით ფაშიზმისგან, კომუნიზმი ან ბოლშევიზმი არ გასამართლებულა. ფაშიზმი გაასამართლეს, იმიტომ რომ ის ომში დამარცხდა, მაგრამ არანაკლებ ბოროტება რაც იყო ბოლშევიზმი, ეს
ar gasamartlebula da dghesats khalkhi aris romelisats romelits ai sabchota aqobas kargat michnevs ragats isevis 37 larian manetiani biletebi agondeba romes moskovshka dapneva asishende anu sanam es mentaliteti aris da am mentalitetis khalkhi martavs kveqana shesabamisat demokratia ver damqvideba da meore rusetis faktori vaxsene ruseti atkma unda ruset eshinia მის ამეზობლოში და დემოკრატიული გამართული დემოკრატიის შექმნა, იმიტომ რომ ჩვენ რომ ჩვენ მქონდა და გვაქვს ამის დიდი პოტენციალი და მქონდა შანსი. Amisa, ერთი პერიოდი ესეც ვიწოდებოდი, თუმცა ეს უფრო ჩვენი მეგობრები ვიწოდებდნენ ესე, თუმცა ოფიციალურ დოკუმენტებში რომ დემოკრატიულ სახელმწიფო არასდროს ვიწოდებდნენ, ჩვენ ყოველთვის ვიყავით ჰიბრიდული დემოკრატია, ესე ვარ ყველგან დაფიქსირებული ფაქტობრივად, ანუ არასრულფასოვანი დემოკრატია და შესაბამისად ამას რუსეთი უწყობს ხელს და ამიტომაც ჯერ კიდევ აი ამ გავლენებიდან ვერ გამოსულვართ, ამ ორი გავლენიდან. ესაა ჩემი აზრით ის ორი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც მომავალში და მესამე ალბათ ეს არის ასევე განათლება რა, განათლება და აი ეს ფობიები რაც გვაქვს, ეს უნდა დავამსხვრიოთ რა. ეს ფობიები, მათ შორის დემოკრატიის მიმართაც გვაქვს ფობია რა. ერთი მხრივ და ევროკავშირში ვერ ჩამოვყალიბდით, ანუ ერთი მხრივ ევროკავშირში გვინდა და იქაური ცხოვრების წესი ესე ვთქვათ არ გვინდა. გვინდა მაგალითად Mercedes-ი, BMW-ი ყავდეს და მაგალითად იტალიური შარვალ კოსტუმი გვეცვას, მაგრამ ამავე დროს რაღაც ნაწილი მოსახლეობის, რომელიც ასევე ამ ასეთი რაღაც ნივთებით სარგებლობს, რუსეთისკენ იყურება რა და ამიტომ აი ეს რაღაც ჩამოყალიბება გვჭირდება მოკლედ ეს და მე მგონი განათლებაშია ეს გზა რა ასე ვთქვათ. Ну ყოველ შემთხვევაში ერთბაშად რო არ მოხდებოდა ეს უნდა გწოდნოდა, იმიტომ რომ არსებობს მენტალური ინერცია. Da, ჯერეს ერთი არის კიდევ ერთი რაღაც, რომ დემოკრატია ეს არ არის სტატიკური მოვლენა რა. დემოკრატია არ არსებობს დასრულებული დემოკრატია. დემოკრატია არის პროცესი, რომელიც მუდმივად უნდა განავითარო. ეს არის ამოსავალი. ამიტომ აი 90-იანის დასაწყისში თუნდაც რა, გამსახურდიასაც მიწაყენებული ბრალდება იყო რა. ჯერ თავისუფლებას ამბობს და მერე დემოკრატია, ჯერ დემოკრატია გვინდა, მერე თავისუფლება, ანუ ერთ-ერთი მთავარი და შეუძლებელია ჯერ დემოკრატია და თავისუფლება. ანუ თავისუფალმა ერმა უნდა შექმნას და დახვეწოს თავისუფლება, მაგრამ დემოკრატია, მაგრამ და არ შეიძლება ჯერ დემოკრატიას მიაღწევ მერე რაღაცას. დემოკრატიას ვერასდროს მიაღწევ. ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ თუ იტყვი რომ მე უკვე დემოკრატია და მორჩია აქ, აი მაშინ არის პრობლემა რა. ეს ანუ ის მუდმივად უნდა დახვეწო. ეგ არის. ხო, არჩიც უნდა ვერკვეოდეთ რა არის დემოკრატია. გასაგებია. უღრმესი მადლობა. მოდით მეორე კითხვას ასე ჩამოვაყალიბებ. როგორ ფიქრობთ, საზოგადოების რომელიღაცა ნაწილი უნდა იყოს ალბათ მისი ელიტარული წარმომადგენელი, მისი მეგზური იმისაც, რომ გაკაჩოს, ესე ვთქვათ, ცოტა ჟარგონზე მომივიდა თქმა. აი რომელი ფენებია მომზადებული, ან ვის ხედავთ, როგორ ფენებს ხედავთ დღეს თქვენ საზოგადოებაში, რომ შეასრულოს წამყვანი როლი საზოგადოების აღმშენებლობის საკითხში? საერთოდ ყველა ქვეყანაში წამყვანი სახელმწიფოში ეს არის საშუალო ფენა. ყოველთვის გამწევი ძალა არის საშუალო ფენა. მით უმეტეს დემოკრატიაში მთავარია ეს საშუალო ფენა. ეს ელიტური და ესე ვთქვათ არისტოკრატიული მართველობები დემოკრატიას თუ აშენებთ, ეს უნდა დავივიწყოთ საერთოდ. ასე შემთხვევაში ეს არის საშუალო ფენა. საშუალო ფენაში მე მაინც გონია რომ საქართველოს ჩვენ მართვა, ესე ვთქვათ, უნდა ვანდოთ ახალთაობას, ახალგაზრდათაობას, რომელსაც არ აქვს საბჭოური მეხსიერება. და ჩემი თაობის თუნდაც ადგილს და როლს მე უყურებ დაახლოებით ესე რომ ჩვენ უნდა ვიყოთ გარკვეული ხიდი. ანუ ჩვენი გამოცდილება უნდა გადავცეთ მათ, მაგრამ მათი ცოდნით, მათი ესე ხედვით უნდა წარიმართოს. შეიძლება შეეშალო, შეიძლება რაღაც, მაგრამ ახალ თაობა არის თავისუფალი თაობა რა, რომელსაც აი ეს ბევრი ფობი არაწუხებს, რაც თუნდაც ჩემ თაობას აწუხებს. კეთილი, მადლობა დიდი. აი მესამე კითხვაზე გადავალ პირდაპირ.
შესანიშნავი პასუხი იყო ამას, აღარ უნდა ჩაზუსტება. Დღევანდელ პოლიტიკურ გარემოს შევეხოთ. Როგორ ფიქრობთ, რატომ არ აყენებს რომელიმე პოლიტიკური პარტია დღის წესრიგში ხალხის მიერ თავისი ძალაუფლების განხორციელების პრობლემატურ საკითხს? Ai ხალხმა არ იცის როგორ განახორციელოს თავისი ძალაუფლება. Იურიდიულად ეკუთვნის, პოლიტიკურად ეკუთვნის, კონსტიტუციურად ეკუთვნის და ამ დროს პოლიტიკური პარტიები ხალხის ძალაუფლებაზე არ საუბრობენ. Რა შეიძლება ამის მიზეზი იყოს, არც ოდნა თუ კიდევ სხვა რამე? Პირველ რიგში მაინც ვიტყოდი, ანუ პარტიები, რომლებიც არიან მართველი პარტიები, ასე ვთქვა, მსხვილი პარტიები, მათ როგორც ხედავთ ჩვენ და საქართველოს მართველობის აი უახლეს 25 წლიანი ისტორია, თუნდაც 30 წლიანი ისტორია გვაჩვენებს, რომ აქ მართველ პარტიებს ყოველთვის უნდათ რომ არ გაექცეთ რაღაც ხელიდან რა. ზოგჯერ ეს ხშირ შემთხვევაში ეს არის ქვეყნის უსაფრთხოებიდან გამომდინარე თითქოს გვეუბნებიან, მაგრამ ეს ასე არ არის რეალურად. ანუ მათ უნდათ რომ ხელში ქონდეთ მთელი ძალაუფლება. რატომ? მე სულ ვამბობ და ამაზე შეგვიძლია ცალკე ვისაუბროთ, რომ საპარლამენტო მოდელი პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არ მუშაობს. საპარლამენტო მოდელი არ მუშაობს ერთი მიზეზის გამო, რომ იქ სადაც საპარლამენტო მოდელი მუშაობს ევროპულ ქვეყნებში, ხო, იქ ამავე დროს არის პარტიული დემოკრატია. პარტიული დემოკრატია ნიშნავს პარტიის შიგნით დამოუკიდებელ ნამდვილ ობიექტური არჩევნების ჩატარებას, სადაც პარტიის თავმჯდომარე ჩვეულებრივ შეიძლება გადარჩეული იყოს და მიუხედავად იმისა, რომ ეს პარტიის თავმჯდომარე შეიძლება იყოს პრემიერ-მინისტრი, შეიძლება იყოს პრეზიდენტი და ასე შემდეგ რა. გაგახსენებთ მაგალითად სარკოზი როგორ გახდა თავისი პარტიის თავმჯდომარე, როდესაც პრემიერ-მინისტრი იყო კანდიდატი და მას ჟაკ შირაკი პრეზიდენტი უჭერდა მხარს და სარკოზი გახდა მაინც პარტიის თავმჯდომარე და შემდეგ პრეზიდენტი უკვე. ასევე იყო მაგალითად მარგარეტ ტეტჩერი, ამხელა მიღწევების მიუხედავად ადგა დრო და მას უთხრეს, რომ ეხლა შენ უნდა წახვიდე და შესაბამისად შიგნით პარტიის შიგნით წაგვაჩვენ. ასე რომ ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან არის პარტიული დემოკრატია არ არსებობს. ანუ პარტიას ჩვენთან ყველა პარტიას ყავს ბოსი პირობითად რა, ესე და იმას თავისების პარტია, დირექტორი. ანუ პარტია იკრიბება, ხალხი იკრიბება ამ ერთი ადამიანის ირგვლივ და როდესაც პარტიას ბოსი ყავს, ის თავის თავად თვითმა, ანუ ხელისუფლების ესე ვთქვათ, რაც შეიძლება მეტი რაღაც სადავეები ჩაიგდოს ხელში, ამაზეა ორიენტირებული რა. შესაბამისად, რაც უნდა ეხლა ასეთ ადამიანს რომ გაშალოს ეს და დაშალოს თავის ძალაუფლება, ხო? ამიტომ პარტიებს ყავს ბოსები. ახლა უყურეთ, საპარლამენტო მოდელი რა არის? პარლამენტი, რომელიც ირჩევს მთავრობას, აკონტროლებს მთავრობას, ხო? ოღონდ ეხლა წარმოიდგინეთ, რომ პარლამენტი, რომელმაც მთავრობა აირჩია, პარლამენტის უმრავლესობა აირჩია თავისი ბოსი პრემიერ-მინისტრად. ეხლა რომელი რომელს აკონტროლებს, ესაა საკითხავი, ხო? და შესაბამისად ეს პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არ მუშაობს. და ნახეთ ერთი რაღაცა კიდე, ძალაუფლების გამიჯნა, ანუ ხელისუფლების დანაწილება ეგრეთ წოდებული, რომელიც თუდათაა თარგმნილი და ჩვენთან ხელისუფლების დანაწილება წერია, ამ დროს სწორე არის ძალაუფლების გამიჯნა, ან დანაწილება შეიძლება, ოღონდ ძალაუფლების და არა ხელისუფლების. შესაბამისად საპარლამენტო სახელმწიფოებს ევროპის ფარგლებში დაახლოებით ერთ თუ ორ სახელმწიფოს უწერია ნახსენები აქვს თავის კონსტიტუციაში ძალაუფლების გამიჯნა. სხვა საერთოდ არა, გერმანიას საერთოდ ძალაუფლების გამიჯნა, ხელისუფლების განაწილება, ანუ separation of powers ასე ვქოთ, არ აქვს ნახსენები. იმიტომ რომ საპარლამენტო მოდელისთვის საერთო ძალაუფლების გამიჯნა არაფერს არ ნიშნავს. პირიქით, იქ არის შტოების თანამშრომლობაზე აქცენტი გაკეთებული. ჩვენ ზარზეიმის გვიწერია ძალაუფლების გამიჯნა, ამ დროს გვაქვს საპარლამენტო მოდელი და ამ დროს საპარლამენტო მოდელი პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ხელს უწყობს აი ესეთ ავტორიტარული რეჟიმის ჩამოყალიბებას, როდესაც ირჩევ პრემიერ-მინისტრად შენს ბოსს უფრო უარესიც. Tu შენი პრემიერ-მინისტრი, შენი ბოსი არ დაგეთახვა პრემიერ-მინისტრობაზე, ანუ ის წამოწოლილია სახლში, რაც ჩვენ გვაქვს რეალური მაგალითი, სახლში არის და იქედან მართავს, ხო?
ამიტომაც არის პრემიერ-მინისტრები, როგორ იცვლებოდნენ, თვითონ არ იცოდნენ, ხო, ჩვენო პრემიერ-მინისტრია ხოლო უახლეს წარსულში. აქედან გამომდინარე, საპარლამენტო მოდელი აქ არ მუშაობს რეალურად და ეს პოსტსაბჭოთა ქვეყნების ისაა, რა ქვია, ავადმყოფობა. აი, ნახეთ ჩვენს ირგვლივ სამეზობლოში პარტიები, იქაც ყველა ერთი ადამიანის ირგვლივა ყველგან, ხო, დაჯგუფებულია პარტიები. აქედან გამომდინარე, სანამ ასე არის საპარლამენტო მოდელი, ცოტა არის სასაცილოა, იმიტომ რომ თან ამ პარტიებს არ ეძლევათ ესე გამითარების საშუალება რა. ახლაც საუბარი არის ვთქვათ იმაზე, რომ რაღაც დაფინანსება შეუწყვიტონ, რადგანაც არ შევიდნენ და ასე შემდეგ. ხო, ანუ ხელისუფლება იმაზე მიუხედავად იმისა, რომ გამარჯვებულია, ხო, ამბობს გამარჯვებულია, შევიდა პარლამენტში ესე შემდეგ და ეხლა პირიქით უნდა იზრუნო შენ, თუ გინდა კონკურენციულ გარემო იყოს, კონკურენტუნარიანი გარემო, უნდა იზრუნო იმაზე, რომ თუნდაც ოპოზიციურ პარტიებს, მაგრამ გაძლიერდნენ. ანუ კი არა, შეუწყვიტო დაფინანსება პირიქით გაუზარდო, რომ იცი რა, იმ ერთ კაცზე კი არ იყოს ჩამოკიდებული, არამედ პირიქით შიგნით დემოკრატია შექმნან, მაგრამ ამაზე სისტემა არ ზრუნავს, სახელმწიფო არ ზრუნავს და შესაბამისად სისტემა ესეთია. აქედან გამომდინარეც, აი, თქვენ შეკითხვასთან დაკავშირებით, რომ პარტიებს რატო არ უნდათ უმრავლესობა, ანუ მსხვილი პარტიები რომელიც, ანუ ესე არის და საერთოდაც ფაქტობრივად მე არ მახსენდება პარტია, რომელიც ერთი, ან მაქსიმუმ ორი კაცის ირგვლივ არ იყოს, ხო, ისა რა ქვია, შეკრებილი და ნაწილმა არ გამორიცხავ რა არის. ანუ გულზე ხელი დავიდოთ, რამდენს ექნება ახლა კონსტიტუცია, საქართველოს კონსტიტუციას აკითხული რა. დარწმუნებული ვარ, დეპუტატების უმრავლესობას თავიდან ბოლომდე კონსტიტუციას აკითხული არ აქვს. ხო და ახლა რა უფლებები აქვს ისიც კი არ იცის. რომ მაგალითად მე ახლა სტატიებს რაღაცებს უწე, იყო რამოდენიმე საკითხი, შარშან ერთი სტატია დავწერე საკითხთან დაკავშირებით. აი, აფხაზეთი ყველაზე დიდი პრობლემაა საქართველოსთვის, მოგეხსენებათ? და აფხაზეთის თან დაკავშირებით კონსტიტუცია გვეუბნება, რომ უნდა ჰქონდეს კონსტიტუციური კანონი, სადაც აფხაზეთის უფლებები და რაღაცები იქნება გაწერილი. საერთოდ არაფერი არ გვაქვს, 2002 წლიდან მოყოლებული ამას ითხოვს კონსტიტუცია, არ გვაქვს. და ამის გამო შარშან შეცვალეს, მაგრამ აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკას ჰქონდა კონსტიტუცია დევნილობაში, რომელიც მთლიანად ეწინააღმდეგებოდა საქართველოს კონსტიტუციას და ეს გრძელდებოდა წლების განმავლობაში. პირდაპირ ეწინააღმდეგა, თითქოს თავისი უმაღლესი სასამართლო ჰყავდა, თავისი ომბუდსმენი და ნუ რაღაცეები რა ისა. და ამაზე არავის ხმა არ მოუღია. მაშინ როდესაც დეპუტატებს ჰქონდათ უფლება, რომ ამას დაკავშირებით თუნდაც საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიემართათ. არც ერთ ხელისუფლებას არ უზრუნია ამაზე ეს და არც დღეს. აი, ეგეთ სიტუაცია, ასე რომ არ გამო, იმიტომ რომ არ უზრუნია ერთი, მეორეა რომ არ იციან, არ კითხულობს, არ ჩა, აი, ჩვენ არ გვაქვს კულტურა კითხვის რა, ესე ვთქვათ. აი, წარმოიდგინე ხა, ბანკშიც მივდივართ, აი, ვთქვათ, როცა კრედიტი იღებ, ხო, ამხელა ისა, არავინ არ კითხულობს იმას. პროცენტსაც კი შეიძლება ჩახედოს, რომ აი, რამდენი პროცენტი უნდა გადავიხადო მორჩა, ანუ კითხვა, კითხვის კულტურა, აი, შეიძლება გქონდა და დავკარგეთ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ არ გვაქვს ეს კულტურა და აქედან გამომდინარე, არ გამორიცხავ იგივე დეპუტატები, იმიტომ აი, იმდენი ხელისამწვევი დეპუტატი გვყავს რა და არა მოაზროვნე დეპუტატი რა. ბატონო გიორგი, და ბოლოს როგორ ფიქრობთ, აი ეს მდგომარეობა, რომელშიც ჩვენ ვართ, რას გვიქადის? თქვენი პროგნოზი როგორი შეიძლება იყოს? საით მივდივართ? ჩვენი განვითარების ვექტორი როგორ დევს? პოზიტიური განწყობა გაქვთ, ნეგატიური განწყობა გაქვთ? რას გეუბნებათ თქვენი? არა, ყველა ვარიანტი შეუძლებელია, რომ ჩვენ დემოკრატიული მიმართულებით არ წავიდეთ, იმიტომ რომ ეს არ არის ღრმა აზიური ქვეყანა, ესე ვთქვათ, სადაც აი ზევიდან ჩაგძახებენ და ამოძახებ, ესე ვთქვათ რა. არ არის ეს ქვეყანა. ანუ ჩვენ გვაქვს ერთი მახასიათებელი რა ქართველებს, რომ ესე იგი რაღაც დონემდე ვითმენთ, აი დააკვირდით რა, წინ დაასრულებს საერთოდ უახლოეს რაღაც პერიოდს, ხო? აი რაღაც არის ვითმენთ, მაგრამ აი ღირსების საკითხს როდესაც შეეხება, ერთი რაღაც, ერთი უცებ, ერთი ვაშას დავიძახებ და რაღაც ერთი ამოფქვევა და უკვე დამთავრდა, იცვლება სიტუაცია რა. და ანუ არ ვიცი ეს კარგია, ეს ცუდია, ეს აი ბელორუსები სხვანაირად არიან მაგალითად რა. გამო თვეების განმავლობაში გარეთ იყო ხალხი რა, დემონსტრაციები. ჩვენთან რაღაც 60 დღეში თუ არ გადაუწყდა ხალხს დემონსტრაციაზე, მე სახში მიდის რა, გესმით, იმიტომ რომ იმას რაღაც იმ დონეზე
გაუსაძლისი ჯერ არა ამისთვის ის მდგომარეობა რა თითქოს ესეა მაგრამ მიუხედავად ამისა დემოკრატიის მიმართულებით წავიდეთ უნდა ყველა ვარიანტში იმიტომ რომ ამ ტერიტორიაზე არც ამერიკის შეერთებულ შტატებს დასავლეთს ევროკავშირს უნდა მყარი პარტნიორი კიდე შეიძლება ვთქვათ მყარი პარტნიორი იყოს მათთვის ვთქვათ აი ვთქვათ არაბეთის ემირატები დიდარია და იმიტომ და მაგრამ არადემოკრატიულია ხო მაგრამ აქ ესეთი ვერ იქნება ანუ აქ ჭირდება მყარი პარტნიორი და ქართველები არ ვართ ეგეთი ხალხი ანუ დემოკრატიული აი ისტორიასაც რო გადავხედე მეფეს შენობით ველაპარაკებოდი ამიტომ შეუძლებელია რომ აქ ვიღაცა დიქტატით დიდხანს გვაცხოვროს რა ადრე თუ გვიან ეს დემოკრატიით შეიცვლება ყველა ვარიანტში ოღონდ ამისთვის აუცილებელია ხა აი ამერიკაშიც რაც ხდება უკვე აი სხვანაირმა ქარმა დაუბერა ესე ვთქვა აქედან ჩვენ უნდა ვიყოთ მზად ამისთვის მზაობისთვის უპირველეს ყოვლისა ეს არის განათლება უპირველეს ყოვლისა მე ვიტყოდი რომ ну განათლება და სახელმწიფოებრივი აზროვნება და განათლებაში ამავე დროს გულისხმობ რომ სამართლებრივი ცნობიერება ის ამაღლება ანუ მაგალითად მიუხედავად იმისა კონსტიტუცია როგორ ამიღებული რომ კონსტიტუციას არ უნდა ყავდეს ერთი კაცი ავტორი რა მოდის ერთად ამაზე ხო არა ყველა კონსტიტუცია ჩვენთან ვიღაცის სახელი ქვია რა ამიტომ მიუხედავად ამისა კონსტიტუციას პატივს უნდა სცემდე ანუ შენი თავარი წიგნია სახელმწიფოს აქედან იწყება შენი სახელმწიფო ესე ვთქვა და თუმცა ახლა უამრავი შენიშნა და რა ვიცი ბევრი რაღაცა მაგ ამ კონსტიტუციის მიმართ მაგრამ მიუხედავად ამისა პატივი უნდა უცეთ იმიტომ ეს არის თავარი დოკუმენტი რა და თუ არ მოგწონს ამ დოკუმენტის საფუძველზევე ამოიღე ხმა რა არ მოგწონს ამაში ეს ვიტყვი აი ეგეთი რაღაცა და ამიტომ მე ამასთან დაკავშირებით ჩემს უნივერსიტეტს სუხასაბაურბელიანის უნივერსიტეტს არა მხოლოდ ის ვიდეო რგოლი რომელიც თქვენ ნახეთ არამედ ასევე ვფიქრობთ რომ გადაცემები გავაკეთოთ და საერთოდ არ არის სამართლებრივ თემატიკაზე გადაცემები. აი, რაღაცა, ან კონსტიტუცია გააცნო ხალხს, აი, უბრალოდ გადაცემა იყოს რა სერიალის ნაცვლად, რაღაც ერთი სერიალი ჩაანაცვლოს რაღაც აი მუდმივა კვირაში ერთი ორი გადაცემა სამართალთან დაკავშირებით, რა. კონსტიტუცია თუნდაც დანაშაული მარტო არა, გაუპატიურება და კაცის მოკვლა, რა, უამრავი დანაშაული, რომელიც ადამიანებს აღიციან და შეიძლება ისე ჩაიდინონ დანაშაული, არც ცოდნე რომ დანაშაულს ჩადიან. გესმით და ამიტომ აი უამრავი რაღაცა არის, რომელიც ხალხმა არიცის და საჭირო არის რომ აი ეს სამართლებრივი შეგნება ავამაღლოთ რა. იმიტომ რომ მოქალაქე რა არის? სამართლის ნორმებით აღჭურვილი ადამიანი რა. ეხლა ჩვენ მოქალაქეს ხვდის სამართალი. თუ წინამდე ადამიანი ვართ. ანუ ჩვენ რომ მოქალაქე ვართ, ანუ ეს ნიშნავს რომ რაღაც უფლებები გვაქვს პლუს, ვიდრე ჩვეულებრივ მოქალაქეს, ხო? გარდა ამისა პლუს ანუ პოლიტიკური უფლებები და ასე შემდეგ, რომელიღაც და ეს საწერია და რა კანონითაა და ასე შემდეგ, ეს უნდა ვიცოდეთ, ხო? ვიცოდეთ. მე ვფიქრობ, რომ აი სამართლების შეგნების საკითხია, ესეთ გადაცემები უნდა არსებობდეს, უამრავი რაღაც შემეცნებითი სხვადასხვა მიმართულებით გადაცემები და მათ შორის სამართლის მიმართულებით აუცილებლად, რასაც ვაპირებთ ჩვენ მომავალში, რომ გავაკეთოთ სტუდია შევიძინეთ ერთ-ერთი ამერიკული გრანტით და შესაბამისად მომავალში აი ამ საკითხებსაც მივაქცევთ ყურადღებას რა. ბრავო, შესანიშნავია, ძალიან კარგია. და კიდევ ერთხელ გავუსვამ ხარს, რომ მეგობრებო, ჩვენთან იყო ბატონი გიორგი გორაძე, სულხან-საბა-ორბელიანის უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის დეკანი, პროფესორი, სამართლის დოქტორი, კაცი, რომელმაც მეცნიერთა წრეებიდან, ნუ ყოველ შემთხვევაში ასე ღია სოციალურ ქსელებში დემოკრატიის დეფიციტთან დაკავშირებით პირველმა დააყენა საკითხი, აი ამგვარად ზუსტად, ისე კი არა ზოგადად, აი ამგვარად ზუსტად. უღრმესი მადლობა ბატონო გიორგი, ვიღებ თქვენგან სიტყვას, რომ ჩვენ კიდევ შევხვდებით, იმიტომ რომ აუცილებელია, ჩვენ გვჭირდება ეს განათლება, მე მჭირდება პირადად, ხო და მომავალ შეხვედრამდე უღრმესი მადლობა. ბატონო, კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა. წარმატებები, წარმატებები. კარგად.